Джуба, эсари босноули. Просрат босноули снацели. Хо. Трехкан ми саубрат стапилозе. Хода босноули снацелсе. Стапило. Стапило შეიძლება ძალიან ბევრ ავიტამინს. Дев стапило ეხმარება ადამიანს სიმაღლეში გასტარში. Пробавш, хо. Кидев стапилос ту შეჭამს ბავში საღამოობით. გამაკვლევს არ გააკვლევჭენას, მაგრამ ეს იმ ბავშვებისთვის არის, ჩემნაირებისთვის, რომელიც გამაკვლევს აკრაჭვენებს. ხო. ბოლოკი. ოღონდ თეთრი ბოლოკი. შეიცავს გულის ამალია. შველის გულს, გულის კუნს აძლიერებს, გულს, კიდევ გულს და გულს. Anilis Jerits movida. Ertsuti movida. 12 seconds later. Oi. Oi. Uim goni kadr sheretva, kho. Otsade patarateps patavida. Kha. Tsanili. Sheitav zalam pior vitamins. Is atsilebla tuna chamos bavshma. Hm, unda chamos. Ეს ქიზი ჩავიდა. ახ, ვახუშინ. წვანილი შეიცავს ძალიან ბევრ ვიტამინს. ეს არის ვიტამინების წყარო. თითქმის ყველა ვიტამინი შეიცავს, თუ ყველა ვიტამინი შეიცავს, ზუსტად არჩევ მოკლედ ყველა ვიტამინი შეიცავს და ძალიან სასარგებლოა. მუშობის და ყველა მომეჭამოს და მე მიყვარს ოხნახოში ძალიან. Да, а фильм звали не хватит.